ამის დასკვნის ბლოკში გიორგი გახარია ჩვენი სტუმარი, პარტია საქართველოსთვის ლიდერი. მოგესალმებით, მადლობა რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. გამარჯობათ, მოსულდან, მადლობა თქვენ. პირველი კითხვა მიმდინარე მოვლენებზე მაქვს ბუნებრივია. როცა ბოლო 10 დღის განმავლობაში საკმაოდ მძიმე გადაწყვეტილებები იქნა მიღებული და ასევე მძიმე გზავნილები გახმოვანდა პარტნიორების მხრიდან, ხელისუფლება არ ასხივებს პოლიტიკურ ნებას, რომ რაიმე გამოასწოროს ეს მათ განცხადებებში ჩანს. მე თქვენი პოზიცია მინდა მოვისმინოს, ზოგადად როგორ წარმოგიდგენიათ ამ ვითარების შეცვლა, როგორ წარმოგიდგენიათ ან იმ ტრაექტორიის შეცვლა, რა გზითაც ახლა ქვეყანა ვითარდება. ხელისუფლება ვერაფერს ვერ გამოასხივებს, იმიტომ რომ არაფრის გამოსხივების რესურსი უკვე აღარა აქვს. საბოლოო ჯამში როგორ ჩანს და ეს ორიც არის და კარგიც არის, ხელისუფლება მიხვდა, რომ წითელი ხაზები უკვე გადაკვეთილია, არანაირი რესურსი არ არსებობს იმით, რომ მათ დღევანდელ კონფიგურაციაში რამე შეცვალონ ან გამოასწორონ. ამიტომ როგორც ჩანს მიიღეს გადაწყვეტილება ბოლომდე, ასე ვთქვათ, ბოლომდე მიაწვნენ. რასაც ახლა აკეთებენ, არ აღიარებენ არაფერს და არც არანაირ სურვილს. რამის გამოსწორებს უბრალოდ ამბობენ, რომ გამოსასწორებელი არაფერი არის. ჩვენ იდეალურები ვართ, ახლა უყურებდი დღეს უსმენდი. რა არის გამოსავალი? გამოსავალი არის არჩევნები. და ეს არჩევნები არის გამოსავალი ყველასთვის. პირველ რიგში ეს არის გამოსავალი ხელისუფლებისთვის. მეტრო ხელისუფლება ხა საოცარი სისტრაფით მიდის ჩიხისკენ და ჩიხისკენ მიყავს ქვეყანა. რაღაც სასაცილო, ასე ვთქვათ, რეპლიკებით, რომ ჩვენ რაღაც 60%-იანი მხარდაჭერა ქართ. არანაირი სხვაობა არ აქვს 60-ით-ან 70-ს თუ 95-ს. ერთი და იგივეა. ეს არაფერი არის მინება. ეს პოლიტიკოსები უკვე პოლიტიკოსები არ არიან. ეს არიან რაღაც ვირტუალური მთავრობის წარმომადგენლები. დღეს ქვეყანაში ერთი პოლიტიკოსი ეს არივანიშვილი. და შესაბამისად არანაირი ნდობა უკვე არავინ აღარ აღიქვამს ამ ხალხს როგორც პოლიტიკოსებს. ეხლა არის ჩვეულებრივი მოლოდინი, როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე ქვეყნის გარეთ, რა მოხდება არჩევნებზე. ეყოფა თუ არა ჯანსაღი აზრი ოცნებას, თვით გადარჩენის ინსტინქტიდან გამომდინარე მაინც, რომ ნორმალური არჩევნები ჩაატაროს. თუ არა და ისინი უკვე საბოლოოდ არიან ჩიხში და ამის შემდგომ უკვე უბრალოდ გაყალბებული ან მანიპულირებული არჩევნების შემდგომ, პირველ რიგში უნდა ვთქვათ, რომ სრული პასუხისმგებლობა, სრული, უკვე სრული ნიშნავს სრულს, იქნება ოცნებაზე და ეს პასუხისმგებლობა იქნება პერსონალიზებული. და ამის პროგნოზი გაკეთება საკმაოდ რთულია. აი, როცა ამბობთ, რომ ერთადერთი პოლიტიკოსი ივანიშვილია, ის პოლიტიკურ პროცესს ვერ აღიქვამს ადეკვატურად, თუ იმედიანად აღარ არის? არა, ის უკვე თავისი შეცდომების ტყვეობაშია. ის უკვე თავის შეცდომების წყობაშია. მას აქვს რაღაც ინფრასტრუქტურა, ამ ინფრასტრუქტურას უყურებს და ხვდება ნელ-ნელა, რომ ეს ინფრასტრუქტურა სულად ვირტუალური ინფრასტრუქტურაა. აი, ვიღაც ვირტუალური პოლიტიკოსები, პრემიერი, პარლამენტის სპიკერი, ვირტუალური ვიღაცა, არ ვიცი. და ამ ხალხს უკვე არანაირი რესურსი და ნება დამოუკიდებლად რაღაც პოლიტიკური ნაბიჯები გადადგან უკვე აღარ აქვს. ის უკვე იძულებულია იმ მდგომარეობაში, რომ მის ინსტრუქციის გარეშე არავინაფერს აღარ გააკეთებს. ესენი ხა ყველანი უყურებენ, სრული პასუხისმგებლობა რა თქმა უნდა მაზია. ესენიც ბედნიერები არიან, ეს პატარა მშიერ ნაბიჯები, რომ პასუხისმგებლობა უკვე ვანიშულზია. მადლობა ღმერთს მათთვის, რომ ის გამოჩნდა რაღაც საპატიო პოზიციაზე, მაგრამ გამოჩნდა. ეხლა ამათმა მოიხსნეს ეს პასუხისმგებლობა, ხანჩავლენ ფეხბურთს უყურებენ, ხანჩავლენ იქ სადღაც რეგიონში რაღაცას გააკეთებენ და აი ასე ვირტუალურად, ჰა? მეც ხომ უყურეთ ფეხბურთს? მე უყურე ფეხბურთს. ივანიშვილია თქვენი ერთადერთი კონკურენტი, თუ ივანიშვილის დამარცხება ამ არჩევნებში გარანტია ქვეყნის დემოკრატიული მნიშვნელობის, თუ ოპოზიციაც არის მათ შორის თქვენი? არავინ არავის კონკურენტი აღარ არის ივანიშვილი. ივანიშვილი ხო პირველ რიგში არის თავის კონკურენტი. და ის არის ქვეყნის ნორმალური მომავლის კონკურენტი, მეტი არაფრის. როგორ შეიძლება ახლა აქ საუბარი არ არის პერსონალიებზე, არც არავის დამარცხებაზე აქ არ არის საუბარი. საუბარია იმაზე, რომ ქვეყნისთვის როგორ გადავარჩინოთ და როგორ შევინარჩუნოთ ევროპული პერსპექტივა და შესაძლებლობა შემდგომი 2, მაქსიმუმ 3 წლის განმავლობაში საქართველოს დაიწყოს მოლაპარაკებები გაფართოებაზე და გახდეს იმ დიდი პროცესის ნაწილი, რომელიც ჩვენს გარეშე თუ ესე განხორციელდა, შემდგომ უკვე მერწმუნეთ, რომ შემდგომი 4 დეკადა, 400 წლეული არავის საქართველოსთვის არაფერს აღარ გააღებს. მარტივია, რუსეთთან შეხედეთ, მე კი არა. აი, წარმოიდგინეთ ბოლო 15 წლის განმავლობაში, ბოლო 20 წლის, ბოლო 30 წლის განმავლობაში, განსაკუთრებით ბოლო 10 წლის განმავლობაში. უამრავი საჯარო მოხელე. უამრავი. ყველანი ერთად ვმუშაობდით იმისთვის, რომ საქართველოს სამხრეთ კავკასიური კონტექსტიდან გადაგვეყანა აღმოსავლეთ ევროპულ კონტექსტში და მივახციეთ ამას. ამისთვის შეიქმნა ასოცირებული ტრიო. საქართველოს ასოცირებულ ტრიოში იყო ლიდერი. დღეს ბოლო 3 წლის განმავლობაში, რაც დანაშაული ჩაიდინა ოცნებამ, საქართველოს
აღმოსავლეთ ევროპული კონტექსტს მოწყვიტა და აბრუნებს სამხრეთ კავკასიურ კონტექსტში, სადაც უბრალოდ კომფორტის შესაქმნელად აწყობენ რაღაც რუხ ზონას, რაღაც გაურკვევენ, როგორც რა კანონსაც უნდა მიიღებენ, რა კანონსაც უნდა გააუქმებენ, ის ზონალური კონტროლი მოშლილია. ჩვეულებრივად მოაწყვეს რაღაც რუხი ზონა იმისთვის, რომ მოემსახურონ იქ რაღაც რუსულ, ირანულ და კიდევ ვიღაც ვიღაცების ინტერესებს. აი, სულ არის ხოლმე, როცა თქვენ საუბრობთ, იხსენებთ თქვენს ყოფნას ამ თავრობაში, მათ შორის მინისტრის პოსტზე. აი, მუდმივად ამას მოყვება ხოლმე კითხვა და ალბათ თქვენც მოგისმენიათ, პასუხიც გაგიციათ, თუმცა მაინც კითხავთ. თქვენ სულ ამბობთ, რომ ყველაფერი შეიცვალა მას მერე, რაც თქვენ გადადექით. მანამდეც იყო ასეთი სურვილები და თქვენ იყავით შემაკავებელი? თუ იყავით პრემიერი თუ შინაგან საქმეთა მინისტრი, რომელზეც გავლენა არ ქონდა, მათ შორის ივანიშვილს? მე თქვენთან პირდაპირ ვარ, პირველად ვარ ეთერში, ჩვენ პირველად საუბრობთ და ამიტომ ჩავთვლი, რომ ამ კითხვის დასმის, ასე ვთქვათ, და მე კიდე პასუხის ვალდებულება ხო, თქვენ კითხვის დასმის და მე კიდე პასუხისკაცი. მე არასოდეს არ მითქვამს, რომ მე ანგელოზი ვარ. მე ძალიან ბევრი შეცდომა დამიშვია. ბევრი საჭირო საქმეს გამიკეთებია, მაგრამ ფაქტია, ეს არ არის ჩემი სურვილი და ეს არ არის ჩემი შეფასება. ფაქტია, რომ ჩემი გადადგომის შემდგომ დემოკრატიული უკუსლა საქართველოს საგარეო პოლიტიკის და კითხვის ნიშნის ქვეშ დაყენება და კორუფცია, ეს ყველაფერი გახდა ეტაპობრივად, არა ერთ დღეში, სისტემური. დღეს ეს არის გადადგომამ განაპირობა თქვენი აზრით ეს თუ მე არ ვიცი ეს რუსეთის შეჭრამ? იმიტომ რომ ასე აღიქმება, რომ რუსეთის უკრაინაში შეჭრამ. რუსეთი უკრაინაში შეიჭრა 2014 წელს. ასე ვთქვათ, კაფიო არჩევანის წინაშე და კი, გავიგე რა სამბო. რუსეთი უკრაინაში შეიჭრა 2014 წელს. ეს ომი მიმდინარეობს 2014 წლის შემდგომ. რა თქმა უნდა, ფაზა გამწვავდა შემდგომ, მაგრამ წელიწად ნახევარი იყო გასული უკვე და საქართველოს დემოკრატიული უკუსლა უკვე დაფიქსირებული იყო და საგარეო პოლიტიკის პრობლემებიც უკვე დაფიქსირებული იყო. მარტივ მაგალითს გიყვით, რამოდენიმეჯერ ეთერში მაქვს ნათქვამი. მე ახალგადამგარი ვიქავი, ალბათ არ ვიცი 6 თვე, 7 თვე, შეიძლება ერთ წელიწად არ იქნებოდა და ჩემი ყოფილი კოლეგები უბრალოდ მირეკავდნენ და კითხვას მისვამდნენ, რომ აი თქვენები ჩამოდიან, ვერ ხსნიდნენ უბრალოდ და საუბრობენ რაღაც მულტივექტორულ საგარეო პოლიტიკას. მე ამაზე ბევრი მილაპარაკია. აი ეს მცდელობები მაშინ დაიწყო. რა მნიშვნელობა აქვს ამას? მე ხო არ ვამბობ, რომ არ აჩენდა მანამდე ქართული ოცნება რუსუდან. ყოველთვის დგება ხელისუფლების ცხოვრებაში მომენტი და ეს მომენტი საქართველოს დღევანდელ ოცნებას დაუდგა 20 წლის არჩევნების შემდგომ. გადავიხადო ნებისმიერი ფასი? ნებისმიერი ნიშნავს ნებისმიერს. ჩემი პოლიტიკური რეპუტაცია, ქვეყნის საგარეო კურსი, კორუფცია და შევინარჩუნო ნებისმიერი ფასის გადახდის ხარჯზე ძალაუფლება, თუ დავთმო ეტაპობრივად ეს ძალაუფლება. ეს გადაწყვეტილება მაშინ უნდა მიღებულიყო, იმიტომ რომ შენ თუ მიიღე გადაწყვეტილება, რომ ნებისმიერ ფასად უნდა შევინარჩუნო ხელისუფლება, მაშინ შენ ძალაუფლების შემდგომი კონსოლიდაცია უნდა გააგრძელო და ის ინსტიტუტები, რომელიც ჩემ გადადგომამდე მეტნაკლებად დამოუკიდებელი იყო, შემიძლია ჩამოგითვალოთ ეროვნული ბანკი, სახალხო დამცველი, ცენტრალური საარჩევნო კომისია და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მაშინ ეტაპობრივად ეს ინსტიტუტები უნდა გააუქმო, დაიმორჩილო და პარტიულ ან შენს პერსონალურ ვერტიკალში დააყენო. ეს გადაწყვეტილება მაშინ, ეს პროცესი მაშინ დაიწყო. აი თქვენს გადადგომამდე არ ვეკავდნენ მულტივექტორულ კურსზე საუბარი? არა, რა თქმა უნდა, ჩემს გადადგომამდე საქართველო იყო ლიდერი ასოცირებულ ტრიოში. საქართველოს ჰქონდა ყველაზე ღრმა და ყველაზე მჭიდრო თანამშრომლობა ნატოსთან. აი შეხედეთ, მოიძიეთ უბრალოდ ინფორმაცია, რა სახის წვრთნები ტარდებოდა. და ასე შემდგომ და ისიც მოიძიეთ, სად იყო საქართველო ასოცირებული ტრიოში. კიდევ 2016-ში. რა თქმა უნდა. აი უბრალოდ იმიტომ გისვამთ, აი თქვენი პრემიერობის დროინდელზე კითხვას იმ არ მგონი ალბათ ამომრჩეველს, მათ შორის არამხოლოდ თქვენსას, არამედ ამომრჩეველს, რომელიც შეიძლება თქვენკენ იხრება, მაგრამ რაღაცები აინტერესებს, როცა მომავალზე თქვენ საუბრობთ. მე ამომრჩეველს ბევრს ველაპარაკებ. დობა გჭირდებათ, რომ რაღაცები უფრო გაკეთდეს. ჩემ დობაზე ზრუნავთ? არა, მე მაქვს კითხვები. როგორც ამომრჩეველს? მაგრამ მინდა, რომ ვერ გადაგიწყვეტიათ ხმა ჩვენ მოგცეთ თუ იმის ხვას? ამ ადამიანებს გადაუწყვეტელი ამომრჩევლების ინტერესი დავაკმაყოფ. კაცორია, მეც მომწონს ეს. ივანიშვილზე როცა საუბრობთ, თქვენ რამდენიმე კვირის წინ ასევე თქვით, რომ შიკრიკი ყავსო გაგზავნილი შეერთებულ შტატებში ძალოვანი მინისტრი, შემდეგ გაირკვა, რომ სამუშაო ვიზიტით გრიგოლ ლილუაშვილი იყო, არ ვიცი, ალბათ ამას გულისხმობდი. სამუშაო ვიზიტებს მალავენ?
მე როგორც ვიცი, ეს ოფიციალურად ცნობილია, რომ გრიგოლ ლილუაშვილი შეერთებულ შტატებში. თქვენი ინფორმაციით ის აგზავნის შეკრიკს, იმიტომ რომ ინფორმაცია მიიღოს, თუ რაიმე შეიძლება სავაჭრო კონდეს ივანიშვილს? რამიშვილობა ამას არ აქვს, არ ნემშვილი. ანუ მე მაინტერესებს, აი თქვენ როგორ ფიქრობთ ივანიშვილისთვის რაიმე არის, რაც მას საიმედო მდგომარეობას შეუქმნის, ან რაღაც ის იმედი შეიძლება მას კონდეს? იმედი რას ნიშნავს, რა კონდეს? რომ გადარჩება. არასწორად თქვენ გითხოთ. არ არის ესე. დღეს ივანიშვილი და ოცნება ამ ქვეყანაში არის ყველაზე ძლიერი პოლიტიკური მოთამაშე, რომელსაც სრულად აქვს კონსოლიდირებული მთელი ძალაუფლება, რომელიც აკონტროლებს სრულად ფინანსურ ნაკადებს, რომელიც აკონტროლებს მედიის, არ ვიცი, 2-3-ზე ბევრად მეტს, დაახლოებით 80-85%, რომელიც აკონტროლებს ყველა ინსტიტუტს. რა გადარჩენა რა რას ნიშნავს? რატო თქვი თაგრ ვისგან უნდა გადარჩეს? სანქციებით ემუქრებიან წინასაარჩევნოდ, იცის რომ საზოგადოების დიდი ნაწილი არ არის ინფორმირებული. ფიქრობ ძალიან ღელავს ამაზე? არ ვიცი, მაყოფილია თქვენი აზრით? არა, მე ფიქრობ რომ ეს არ არის მთავარი პრობლემა. მთავარი პრობლემა არის საქართველოს მოქალაქეების ნება და არჩევნების შედეგების ლეგიტიმაცია საქართველოს მოქალაქეების მხრიდან, არა უცხოური დამკვირვებლების მხრიდან. არამედ საქართველოს, აი მე და თქვენ 27 ოქტომბერს რო გავიხვიწებთ და შევხედავთ არჩევნების შედეგებს. მე და თქვენ თუ ჩავთვალეთ, რომ მოგვატყილეს და ეს არ არის ნამდვილი შედეგები, აი ეს იქნება ყველაზე მნიშვნელოვანი პრობლემა. ამიტომ ვამბობ მე, რომ იმას უნდა დავანებოთ თავი, უყუროთ იქ საზღვარგარეთიდან ვინ მოგვეხმარება და საზოგადოებიდან მარტივ და ჩვენი სტრატეგიული პარტნიორები გვეტყვიან მარტივ რამეს, რომ მეგობრებო, იცოდეთ რომ დემოკრატია გეოპოლიტიკურ ინტერესებში არ გაიცვლება და ჩვენ ამ შეცდომას აღარ დაუშვებთ. შესაბამისად, არჩევნები უნდა იყოს ნორმალური და საქართველოს დემოკრატიის თვალსაზრისით და გზაზე თუ პროგრესი არ განიცადა, არანაირი გეოპოლიტიკური ან უსაფრთხოების საკითხები არ გაიცვლება ქვეყნის დემოკრატიულ პროცესში, ეს ერთი. მეორე, არჩევნები თქვენი ჩასატარებელი არის, მაგრამ ის სივრცე, რომელსაც ახლა ოცნება ძალიან კარგად იყენებს, ხო ოცნება რას აკეთებს? აი მაგალითად გამოვლენ და იტყვიან, რომ ამერიკა არის ჩვენი მტერი, ის ერევა ჩვენ სუვერენიტეტში, ევროპა არის ცუდი, ევროპა რაღაც ჩვენს ტრადიციებს თურმე რაღაცას ებრძვის და მეორე ბოლო სიტყვებს ყოველთვის იტყვიან, რომ ჩვენ მაინც მიგიყვანთ თქვენ ევროკავშირში 2030 წელს თურმე. სანამ ეს სივრცე დარჩება, რა თქმა უნდა, ოცნებას ყოველთვის ექნება შესაძლებლობა დეზინფორმაციით მოატყილოს მოქალაქეები. ამიტომ ისინი გეუბნებიან, რომ ცოტა ჩვენ აღარ გვექნება ასეთ საჩუქარს ოცნებას აღარ გაუკეთებთ, სისტემური გადახედვა საქართველოს მიმართ საგარეო პოლიტიკის ჩვენი სტრატეგიული პარტნიორების მხრიდან უკვე დაწყებულია და ისინი მკაფიოდ ამბობენ ამ კანონით არა დემოკრატიული არჩევნებით და შესაბამისად ამ ხელისუფლებით საქართველოს სვლა ევროკავშირის მიმართულებით ვეღარ განხორციელდება. დახურულია ეს კარები, სანამ ქვეყანა დემოკრატიულ ნორმალურ განვითარების გზას არ დაუბრუნდება. ეს ერთი და მეორე. ამბობენ რომ ჩვენ იმ სტრატეგიულ თანამშრომლობის ფორმებს, რომლებიც იყო, იმას ყველაფერს გავაჩერებთ. აი ამის მეერე ახლა სანქციები ვიღაცას დაასანქცირებენ. თქვენ რა გონიათ ახლა ეს რა 1 2 5 30 რა და რა? ვერაფერი აქეთ დიდი ამით ჩვენ შედეგს ვერ, მაგრამ ის რომ საქართველოს მოქალაქეები, რომლის 85% ევროპულად ორიენტირებულია და მათ ევროკავშირში გაწევრიანება უნდათ, როდესაც დაიჯერებენ, რომ ეს ხელისუფლება ამ კანონით და ასეთი არჩევნებით ევროკავშირში ვერ მიიყვანს, ვერავის და შემდგომ, როდესაც არჩევნების მეორე დღეს ეს მოქალაქეები ჩათვლიან, რომ იცით რა, მომატყილეს. მომატყილეს, ეს არ არის ის, როგორც საქართველოს მოქალაქეები ფიქრობენ, დამთავრებულია. მთავარი ეს არის და არა ის საერთაშორისო დამკვირვებლები როგორ შეაფასებენ საარჩევნო პროცესს. ამიტომ ყოველას უნდა გესმოდეს, რომ თავარი ამოცანა იმაში კი არ არის, იმაზე ვიფიქროთ, ვინ ვის გაუერთიანდება და სად წავა და რას გააკეთებს. იმაზე უნდა ვიფიქროთ, რომ მაქსიმალური რაოდენობის მოქალაქეები მივიდნენ საარჩევნო უბნებზე. ეს არის მთავარი. 2 მილიონზე. ამაზე მაქვს კითხვა? 2 მილიონზე მეტი, 2 მილიონზე მეტი ამორჩეველი თუ მივიდა უბნებზე. იცოდეთ, რომ ოცნება დამარცხებული. კი ბატონო, ამ გაერთიანებებზე მაინც კითხავთ, უბრალოდ როცა ვსაუბრობთ რომ ევროკავშირიდან გადახვევა, ზოგადად საგარეო კურსის შეცვლა, თქვენი მიზანი მათ შორის არის ეს, ხომ? აი, უბრალოდ დაბრუნება იმ ნიშნულზე, მინიმუმ რა ნიშნულზეც მანამდე იყო ქვეყანა. ან გითხარით, თქვენი მიზანი რა არის? ჩვენი მიზანი არის მარტივი. ჩვენი მიზანი არის სტრატეგიულად, რომ საქართველოს ხელიდან არ უნდა გაუშვას ის შესაძლებლობა, რომელიც შემთხვევით მოხდა და გაიხსნა ევროკავშირში გაწევრიანების ფანჯარა, და ეს ფანჯარა ღია იქნება შემდეგი 2 წლის განმავლობაში და ჩვენ თუ ეს შესაძლებლობა ხელიდან გააუშვით, ჩვენ ვერასოდეს
ჩვენი თაობის პოლიტიკოსები ამ ქვეყანას ევროკავშირში ვეღარ მივიყვანთ. ეს არის სტრატეგიული ამოცანა, მარტო ჩემთვის კი არა. დარწმუნებული ვარ, რომ საქართველოს მოქალაქების 85%-ისთვის. იმის იქით უკვე არის სხვა ამოცანებიც, თუ მკითხავთ იმაზეც კი პასუხი. ამაზე საუბრებით ადამიანებს მათ შორის რეგიონებში ხედავთ სოციალურ ქსელში უმეტესად. რა თქმა უნდა. ამაზეც. ეს არის საკმარისი თქვენი აზრით, ან ზოგადად ამ ტიპის არჩევნებია ევროპა და რუსეთი, თუ მათ შორის ასევე პროგრამები თუ ხედვები და შინაარსი რა თქმა უნდა. არა, რა თქმა უნდა. პირველ რიგში პროგრამები, ხედვები, შინაარსი. დღეს ყველაზე დიდი პრობლემა, ორი პრობლემაა დღეს საქართველოში. უსამართლობის განცდა, უმძიმესი მდგომარეობა რეგიონებში. აი მარტივად შემიძლია გითხრათ, რომ მე ვხვდები ახალგაზრდებს, რომლებიც კვირაში 6 დღე მუშაობენ, სრულ სამუშაო დღეს და ხელფასი აქვთ 400 ლარი. აი ესეთი ხალხია, ძალიან ბევრი. არიან ადამიანები, რომლებიც დგანან რიგში ამ სოციალური დაუცველი სტატუსის მიღების და ეს ამ განაცხადების გამკეთებლების რაოდენობა სულ უფრო და უფრო იზრდება. ადამიანების რეკორდული ციფრი ბოლო 2 წლის განმავლობაში, 22 და 23 წლის განმავლობაში დატოვა ქვეყანა. და ეს სოციალური ფონი, თქვენ რა გონიათ, როგორ ხდება, როდესაც ეკონომიკა ორნიშნა ციფრით იზრდება, როდესაც ივანიშვილის პერსონალური ქონება იზრდება და ხალხი ქუჩაში ღარიბდება. და რატო ღარიბდება? იმიტომ რომ მარტივი მიზეზის გამო, იმიტომ რომ ის ეკონომიკის ზრდა აგენერირებს პირველ რიგში ინფლაციას, რომელსაც უკვე ვეღარ ეწევა ჩვენი მოსახლეობის შემოსავალი. ეს პრობლემა. სულ მაქვს მაინც მყვება ეს კითხვა, თუ განსა. უნდა დამაბრუნო თუ კა? აი ახალგაზრდებს როცა ესაუბრებით, ისინი არ მათგან არ იღებთ კითხვას, რომ თუ ამ სოციალური მიმართულებით, ეკონომიკური მიმართულებით რაღაც გეგმები გაქვთ და თქვენ ხომ იყავით პრემიერ-მინისტრი. და თქვენი პრემიერობის დროს ასეთი კურსი არ ქონია საქართველოს. რა არის იცით? თქვენგან განსხვავებით ასეთ კითხვებს არ მისვამენ. პირველად გესმის. პირველად მისვის იმ ნაწილში, იმიტომ რომ მე თუმეტესთან ხელისუფლებაც რაღაცნაირად პროპაგანდისტულ ხაზს მიყვება, რომ აი როცა თუ პრემიერი იყო კიდევ რაღაც უნდა. არა, მე მიგიხარით, რომ პრემიერობა მინდა? არა, პრემიერობა არ გიდათ, მომისმინე, რომ პრემიერობას. ერთო დამშენებაში პრემიერობა მინდა, ძალიან პოპულარული კითხვა. მე არ მინდა პრემიერობა. ეს არ არის ჩემი ძე. მე რა მინდა? მე მინდა საქართველოს ნორმალური, დემოკრატიული და ევროპული გზაზე დაბრუნების პროცესში შევასრულო ჩემი წვლილი და მე მინდა რომ ეს პროცესი იყოს განგრძობადი და ეს არ იყოს და ეს არ იქნება ერთი ან მეორე არჩევნები. ეს ერთი რაც მინდა. მეორე რაც მინდა რომ ერთხელ და სამუდამოდ ამ ქვეყანაში დასრულდეს მართლობა ერთპარტიული და ერთპიროვნული. ეს არის ჩვენი სტრატეგიული ამოცანა, რომელსაც თუ ვერ გადავწყვეტთ, აი ეს ხო ყველაფერი ხრაზე ჩვენ საუბრობთ, აი ეს რაღაც ჟურნალისტული და პოლიტიკური კინკლაობა, საერთოდ უკან დაგრჩება. მარტივი პრობლემა აქვს დღეს ქართულ დემოკრატიას. ჩვენ ყოველთვის სრულ ძალაუფლებას ვუდებთ ერთ ადამიანს ან ერთ პოლიტიკურ ძალას ხელში და მე ვიმკითხე ამის შედეგებს. ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა ამ არჩევნებზე ეს დავასრულოთ. ამიტომ ვამბობ მე, აი იმ რაღაც გავერთიანდებით, არ გავერთიანდებით, ამ ყოველაფერში როგორც კი ვხედავ სურვილს, რომ გამარჯვებულმა ყოველაფერი უნდა წაიღოს. ეს ჩემთვის კატეგორიულად მიუღებელია. ვერც წაიღებს, ვითარება ისეთია, რომ გადანაწილება ძალთა ბალანსი უნდა. არავინ არაფერი არ იცის ჯერჯერობით. არავინ არაფერი არ იცის, იმიტომ რომ მაგრამ არ ვიცით, პრემიერობა არ გინდათ. რა თქმა უნდა. იქ არ ვიყავით? რატო ფიქრობთ რა? აი, აქედან გამომდინარე. ვიყავით რა მინდა? მოგითხარით? პოზიციურად მაინტერესებს. არა, პოზიციურად არ არის ჩემთვის ეს ისე. ფიქრიათ თუ არა? რა? გიფიქრიათ თუ არა? არა. ჩემთვის მთავარი ამ პროცესში მონაწილეობა. ამ ჩემთვის მთავარი ამ პროცესში მონაწილეობა. მე ჩათვალეთ, რომ უაღრესად კმაყოფილი ვარ იმ პროცესით, რომელიც დღეს პარტიაში მიმდინარეობს, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ახალგაზრდაა. ეს არის როგორი დონის დისკუსია, იცით? თან სხვადასხვანაირი ახალგაზრდები არიან. და აი ეს თქვენი კითხვა რა ნიშნის მოგვით? აი პრემიერი რო იყავიო, მაშინა სოციალური თემებიო რატო არ გაღელვებდაო რა? თქვენ თუ ბატონ გიორგი, აი რატომ ფიქრობთ, რომ ახლა მე თავში ისე მომივიდოდა ეს კითხვა, რომ არავის არ ქონოდა ჩემ გარდა? მით უფრო გითხარ? მე თუ ეს არ მითქვამს. არა, რაღაც არა, მე ეს არ მითქვამ. მე ხო ეს არ მითქვამს. უბრალოდ თქვენ ხო ჟურნალისტი ხართ? დიახ. ჟურნალისტი რო ხართ? ამიტომ ცოტა უფრო მეტი როგორ ქვალდებულება ალბათ რა, რომ რაღაცები ნახო. მე რაც სოციალურად ორიენტირებული ნაბიჯები მაქვს გადადგმული, განსაკუთრებით კოვიდის პირობებში, 2012 წლის კი არა, იქამდე 20 წლის განმავლობაში არც ერთ მთავრობას არ აქვს გადადგმული. უბრალოდ მოიძიეთ ინფორმაცია და ნახოთ. შეგაქოთ კიდე თუ არა, რა თქმა უნდა, თქვენი შეკება რაში მჭირდება.
მე ხوار მითქვამს რომ შემაკეთო მე ხوار დამიწყე ამაზე ლაპარაკი ამაზე ლაპარაკი დამიწყე თქვენ მე შემიძლია შეგაკოთ მას შემდეგ როდესაც ინფორმაციას მოიძიებ და უფრო მომზადებული დამხვდებით ხოლმე ინფორმაცია მოძიებული მაქვს და ვიცით კიდეც თქვენ ქართული ოცნებაც კოვიდის დროს როგორი პრემიერ მინისტრი იყავით ეს მოგვეხსენება. უბრალოდ არსებობს ასეთი მოსაზრება მათ შორის ანალიტიკოსებისგან უფრო მოგვისმენია რომ მას შემდეგ რაც თქვენ გადადექით თანამდებობიდან ამის შემდგომ წელს თქვენს არჩევნებში უფრო სწორად არჩევნებში თქვენ უფრო ინერციით გამოყვათ ხალხი ან პირადი რეიტინგით პერსონალური რეიტინგის გამო და ამ წლების განმავლობაში რომ ეს რეიტინგი გაზრდილიყო ან ნდობა გაზრდილიყო შესაბამისად ალბათ უფრო მეტის თქმა იყო საჭირო მათ შორის ის თუ ის გაკეთებას ვერ ახერხებდით ბიძინა ივანიშვილის პირობებში. რა ვერ გააკეთეთ, რას აკავებდით და რას ვერ აკავებდით, ხომ? და ამიტომ გისვამს კითხვას. დღეს რისი გაკეთებაც გინდათ? ვერ აკეთებდით მაშინ? არა, რატომ ეს არ მითქვამს? უბრალოდ ახლა უფრო პრიორიტეტული გახდა ეს. რა თქმა უნდა, პრიორიტეტები შეიცვალა, ადამიანები იცვლებიან, გარემო იცვლება. საგარეო პოლიტიკა სულ სხვა იყო საქართველოს, ეხლა სხვა არის. ხო, ეკონომიკური პოლიტიკა სულ სხვა იყო, დღეს სხვა არის. ჩვენ რაღაც ვაკუუმში კი არ ცხოვრობთ და ის ანალიტიკოსები რომლებიც ამაზე საუბრობენ, აგერ არჩევნები აჩვენებს ყველაფერს. მე ხო ამ ანალიტიკოსებს მე როგორ გითხრათ ხა მე კითხები რომლებიც არსებობს და რომლებიც მოდის, ამ კითხებზე ყოველთვის მძადვარ პასუხი გავცე. ოღონდ, აი ესე რომ ჩაიხვევს ხოლმე, ხო, ერთი და იგივეს და ერთი და იგივეს კითხები, აი ეს ხა მე უფრო კარგი იქნებოდა რომ გახარია მეც ელაპარაკებოდეს, მეც ლაპარაკობდეს და გულისხმობენ ამ დროს რომ ჭორაობდეს. მე არა ვარ ამის გამკეთებელი. რატომ ფიქრობთ რომ ჭორაობა? არა, იმიტომ რომ ეს ასე გამოიყურება ახლა. ბევრ ძალიან უნდა რომ მე დავჯდე და იქ რა ქვია პრემიერობის ან საქართველოს მინისტრობის დროს რაც გამიკეთებია, გამიფუჭებია ან რაც ვიცი ახლა დავდგი ახლა ამაზე ლაპარაკი დავიწყო. გამიკეთებია მე როგორც ამომრჩეველს. ამ პოზიციიდან გითხავთ. პოლიტიკოსისგან რომელიც საკუთარი ნებით გადადგა თანამდებობიდან, ჭირდება ვიცოდე რა ვერ გააკეთე, რომ ახლა გააკეთებს. ხო, ანუ ეს არ არის არც ჭორაობას ვითხო თქვენგან, პირიქით პასუხი. თქვენ დელიკატურად დასვით კითხვა. უბრალოდ ერთი არა დელიკატური ვიღავე. უბრალოდ მე მაინტერესებს აი დავჯდე ვისაუბრო, არ ხართ ხოლმე ასეთ კომუნიკაციაში მედიასთან ხშირად. ეს წირი კომუნიკაცია ან თქვენ ირგვლივ უფრო მეტი კითხვა ვიდრე პასუხი, თქვენთვის რაღაცნაირად კოზირია, უფრო ინტერესი იწვევთ თქვენი აზრით. თუნდობას და თქვენ რატო ღელავთ? არა, ეს ხო ჩემი საკომუნიკაციო სტრატეგია. აგვიხსენით სტრატეგია. არა, მარტივია. არის მომენტები და არის საკითხები, რომელზეც ართული უბრალოდ საჭიროდ რო ვილაპარაკო, იმიტომ რომ ართული ამას ქვეყნის განვითარებისთვის მნიშვნელოვნად. როგორც კი ქვეყნისთვის მნიშვნელოვანი საკითხებია, აბა ნახეთ, არც ერთი, არც კომენტარის ან რეაგირების გარეშე არ დამიტოვებია. მე არა ვარ ის ადამიანი ახლა ვიღაცას რაღაცა აწყენინა და ახლა მე გამოვიდე და ამაზე ლაპარაკი დავიწყო რომ იქ თურმე ვიღაცას არ მოეწონა მე როგორ შევხედე ან რაღაც ტელეფონზე არ უპასუხე ახლა ეს ამ საბავშვო ბაღში არც არ ყოფილიوار და არც არ ვიქნები უბრალოდ თვლი რომ ეს მაყურებლის და ამომრჩევლის მიმართ არ არის სწორი მე მარტივად კომუნიცირებ ყველასთან ალბათ გემოვნების და ხედვის ამბავია მე კითხავს იმით სწორედ მაყურებლის და ამომრჩევლის გათვალისწინებით გისვამს. მათი ხელით მისვამთ. მათი გათვალისწინებით. კარგი. გადაჯგუფებებზე ამბობთ რომ რაღაცნაირად ეს არასერიოზული, არასაჭირო თემაა, თუმცა არ მითქვამს არასაჭირო და არასერიოზული. გადაადგილებები არ არის საინტერესო, ახლა პრიორიტეტული? არა, არა. ასეთი დასეთ კითხვა და გიტყვით რა. მე მაინტერესებს ზოგადად თქვენი პოზიცია არ შეცვლილა არჩევნებში დამოუკიდებლად მონაწილეობის შესახებ. თუმცა ერთი შემთხვევა იყო, როცა ყველაზე ახლო მდგომ პარტიად ლელო დაასახელეთ. ამის მიზეზი რა იყო? Ну, დაუბრუნდები იმას, რა ქვია, მიჯერ რაც მკითხეთ. მე ვთვლი რომ არასერიოზულია პირველ რიგში ამომრჩევლის და ტელემაყურებლის, ну, საერთოდ ქართული ხალხის წინაშე, ოდესაც მილიონჯერ რაღაც გაერთიანებას აანონსებ, მე კიდე თავიდან აანონსებ, მე ისეთი ფორმით, მე ასეთი ფორმით და აი ეს მუდმივი რაღაც აჟიოტაჟი, რომ ვიღაცას უერთდება, არასოდეს ხორებაში ყოველთვის ვცდილობ, რომ სხვა პოლიტიკოსებზე, განსაკუთრებით ოპოზიციურ ფლანგზე არ ვისაუბრო, არც ხო პოლიტიკურ ძალებზე. ყოველ შემთხვევაში ნეგატიურად. ყველანაირად ვცდილობ, რომ თავი შევკავო. ახლა რა შეიძლება იმ კითხოს, რაც თქვენ დამისვით. მე ახლაც ასე ვთვლი. ჩემთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს არა ნაცური და არა ოცნებური ძალები, როგორ იქნებიან წარმოდგენილი პარლამენტში. ამას აქვს ჩემთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა და მერწმუნეთ, რომ ბევრი მიმუშავია
და კიდევ ბევრს ვიმუშავებ იმისთვის, რომ როგორმე ლელო განაცებისგან გადავარჩინოთ. მე ამას არც ვმალავ და ყოველთვის ვამბობდი, რომ ეს ჩემთვის საინტერესოა. მე რაღაც ვიღაცის ლამაზ თვალები კი არ მომწონს. მე მაქვს ჩვეულებრივი პრაგმატული პოლიტიკური ინტერესი და ეს პოლიტიკური ინტერესი მდგომარეობს იმაში, რომ რა შეიძლება ნაკლები იყოს ნაციონალური მოძრაობის და ოცნების გარდა, პროფესორად რა შეიძლება მეტი იყოს წარმომადგენლები ამ ორი რადიკალური პარტიის გარდა. რა არის ამაში გაუგებიერი, ვერ გავიგე აი რა. არა, სხვათაშორისა აი მას შემდეგ რაც ეს თქვით, ჩემთან ეთერში ნათიან მეზრუშვილი ასევე საუბრობდა, რომ ზრუნავთ იმაზე, რომ ოპოზიციური ხმა არ დაიკარგოს მათ შორის. აი რაღაცნაირად გულწრფელი ხართ, როცა ასეთ განწყობას ქმნით, რომ თითქოს ზრუნავთ ახლა ლელოზე და თითქოს რითი უნდა დაგიმტკიცოთ ეს ყველა როგორ დავიფიცო, როგორ შეგვიძლია? თქვენ არიღებთ სარგებელს ლელოსთან გაერთიანების, არ ვიცი, პერსპექტივით თუ სურვილით? არ არსებობს სამხრივი სარგებელი. არ არსებობს ასეთი რამ. განსაკუთრებით პოლიტიკაში. ხო, ეს არის უბრალოდ ერთი მხარის მეორე მხარის ექსპლუატირება. არასოდეს ასეთი სურვილი არ მქონია, მაგრამ მე ვიცი ამას სად მივყავართ. ამას მივყავართ რაღაც გაურკვევლობამდე, კონფლიქტებამდე და ასე შემდეგ. მე ეს არ მჭირდება. მე მჭირდება გრძელვადიანი რაღაც ნორმალური ჯანსაღი თანამშრომლობა და ხა მეტი რა უნდა ვთქვა, ვერ გავიგე. აი უნდა გამოვიდე და რა ვქნა ვიღაცას ან რაღაცას მოუწოდო. მე მარტივ რაღაცებს ვამბობ და ლელოს გარეშე როგორია თქვენი შანსები თუ დამოუკიდებლად? არაფრით ჩვენს შანსებზე ლელო ვერანაირ ზეგავლენას ვერ მოხდა. შეიძლება სამწუხაროდ ცოტა ნეგატიური ზეგავლენა მოახდინოს, მაგრამ როგორმე მივახცევთ მაგას. აი რაღაცნაირად ახლა მე ხომ ვერ ვაკავშირებ თუ თქვენ ერთ გამომრიცხავს ამბობთ. რატო? ანუ თუ კი ლელოსთან თანამშრომლობა გინდათ და ამბობთ რომ აქ თანამშრომლობაში ორი მხრივი ინტერესია. რა თქმა უნდა. თუ ლელოსთან ითანამშრომლებთ, საზიანო იქნება პირიქით. არა. ერთი ამეხსენით. თუ პროცესი ხო, ხო? არის არჩევნებამდე პროცესი, არის არჩევნების შემდეგ პროცესი. ჩვენთვის რა თქმა უნდა, გამოწვევები იქნება იქაც და იქაც. ეს არ არის მარტივი პროცესი და ის რომ მე ვამბობ რომ შეიძლება გამოწვევებიც იყოს, ეს იმას არ ნიშნავს რომ მე არ ვარ მზად სხვა შემთხვევებში, რომ შევადარო სხვა თანაბარ პირობებში. სხვებთან გამოწვევები იქნება 10ჯერ უფრო მეტი. ეს ხო არ არის რაღაც ისე ლაპარაკობთ ხანდახან, აი რაღაც ეს ხო პოლიტიკა, ეს ხო სოციალური პროცესი, ეს ხო ცოცხალი ორგანიზმია. გარემო ხო იცვლება. როგორ შეიძლება სულ სხვა იყოს გარემო 2 თვის უკან? დღეს გარემო სულ სხვა არის. ამიტომ ჩვენ ყოველთვის ვცდილობთ რომ ამ გარემოში პირველ რიგში ჩვენი ამომრჩეველი, ჩვენი მხარდამჭერები არ დავაზიანოთ, მათი იმედი არ გავაცრუოთ. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. და მხარდაჭერების რაოდენობა გავზარდოთ. ეხლა თქვენ რო აი ეს კითხვა რო აი ლელოსთან ერთად უფრო მეტი შანსი გაქვთ თუ ლელოს გარეშე? რა შუშა ამას არანაირ მნიშვნელობა? ბატონ გიორგი, თქვენ თქვით რომ ლელო ყველაზე ახლოს დგას თქვენ პარტიაში. ეხლა ამას ვიმეორებ. იმიტომ რომ არ არის არც ნაცი და არც კოცი. და მე ეს მაინტერესებს და მე არ მithქვამს არასოდეს რომ ან ჩვენს გარეშე ლელოს რაღაცა დააკლდება, ან ჩვენ ლელოსთან ერთად რაღაცა შემოგვემატება. ამაზე არ არის საუბარი. ორი ჯანსაღის დასრული პოლიტიკური ძალა თუ ერთმანეთთან თანამშრომლობს, თანამშრომლობს იმ შემთხვევაში თუ ორივეს ეს აწყობს და მიზანი რაღაცა იქნება პოზიტიური. თუ არ არის ხა ძალით ვინ ვის უნდა ეთანამშრომლოს ახლა? ეს ხო წარმოუდგენელია, ხო? არც არავინ არ არის ახლა აქ ისეთი რომ ვიღაცამ ვიღაცას თავი გამოაყენებინოს, ხო? არავინ არა ვართ ახლა ჩვენ პატარა ბავშვები აქ და ამიტომ ჯანსაღი თანამშრომლობა არის ყველაზე მნიშვნელოვანი იმისთვის. შემიძლია კიდევ ერთხელ გაგიმეოროთ. იმისთვის რომ რა შეიძლება მეტი არანაცური და არაოცნებური პოლიტიკური ძალები იყვნენ წარმოდგენილი პარლამენტში. კიდევ ავხსნა სხვანაირად როგორმე? არა, ბატონ გიორგი, ეს თანამშრომლობა არჩევნებამდე როგორ ჩანს, ამ ეტაპზე ასე ჩანს, რომ ჯერჯერობით ვერ ხერხდება. ჩვენ წინასტუმარი ყავდა ლელოს წარმომადგენელი, რომელმაც თქვა, რომ ეს მოლაპარაკებები რაიმე ჯერჯერობით არ მიმდინარეობს. პრობლემა რაშია თქვენი აზრით? თქვენ ხომ არ ხართ პრობლემა? მე პერსონალურად? თუნდაც. არ ვიცი რა, შეიძლება მე ვარ პრობლემა. ანუ არ გიფიქრიათ რომ შეიძლება ლელოსთვის, როცა მას ასახელებთ, ლელოსთვის თქვენ იყოთ პრობლემა? მე მათ უნდა კითხოთ, მე ხო არ ვიცი.
როცა საუბრობთ არანაცურ პარტიებზე, გაქვთ მოლაპარაკებები მათ შორის მაგალითად ანა დოლიძესთან, ალეკო ელისაშვილთან, რაღაცნაირად მოდის ხოლმე ასე ხმები, რომ შეიძლება ეს. მე არ ვარ მომხრე, რომ ჩვენს მოლაპარაკებებზე განსაკუთრებით სხვა პოლიტიკურ ძალებთან ესე პირდაპირ ეთერში ვისაუბრო. მაგრამ გაქვთ ზოგადად საუბრები, არ დამისახელოთ მაშინ სახელი გვარი, უბრალოდ მითხარით. ბევრი იმეს მოლაპარაკებს. იმიტომ რომ და იქნებით ცალკეულ პოლიტიკოსებთან ერთად, ანუ თქვენი პარტია იქნება და შემოგიერთდებიან პოლიტიკოსები. ჩვენ ბევრ პოლიტიკურ ძალას და ბევრ პოლიტიკოსებს ვისაუბრებით. როდის გვეცოდინება ეს? ბოლო დღემდე, როდესაც ჩვენ ვადა გვაქვს იმისთვის, რომ ეს საუბრები გაგრძელდეს. კი ბატონო, და მაინც გკითხავთ, 2024 წლის არჩევნებს ხედავთ როგორც გადამწყვეტს, თუ შემდგომი არჩევნები ასევე იქნება მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ მეც მომისმენია მოსაზრება, რომ თან მით უმეტეს ხელისუფლების პროპაგანდის მისმიერ ამდენად გაწეული რესურსების ფონზე შესაძლოა ზოგიერთმა ფიქრი 2028-ზე დაიწყოს. და არა ამ არჩევნებს გადამწყვეტს. 2024 წლის არჩევნები არის უაღრესად მნიშვნელოვანი. 2025 წლის არჩევნებიც არის უაღრესად მნიშვნელოვანი. ეს ორი არჩევნები არის შესაძლებლობა, რომ ჩვენ ყველამ ერთად საქართველოს დავაბრუნოთ ნორმალური ევროპული დემოკრატიული განვითარების გზაზე. ჩვენ თუ ამას ვერ შევძლებთ, მერწმუნეთ, დღეს ნებისმიერი პროგნოზი ან გეგმა 2028 წლის არჩევნებისთან დაკავშირებით არის უბრალოდ მიამიტობა და გულუბრყვილობა. ამიტომ 28 და კიდე იქით შორს ამაზე მოდით ოცნება მიფიქროს. უყვართ მას ასეთი რაღაც. კოსმიურ ბადებზე საუბრობ. ამიტომ ჩვენ უნდა გვკონცენტრირდეთ 24-ზე და შემდგომ 25 წლის არჩევნებზე. ყველა ნორმალური პრაგმატული პოლიტიკოსია. ხოცნებამ რაც უნდა ის გაკეთოს. 2024 წელს რომ მოხდეთ პარლამენტში სხვა ოპოზიციურ პარტიებთან ერთად, თქვენ არ გაქვთ ხელი მოწერილი არც ქართულ ქარტიაზე, არც დეკლარაციაზე. თქვენთვის ისევ წითელი და ლურჯი ხაზებია ქართული ოცნება და ნაციონალური მოძრაობა, თუ აქ შეიძლება რაღაც შეიცვალოს. ჩვენთვის ასე მარტივად არ იცვლება პოზიციები. ჩვენთვის წითელი ხაზები სადაც იყო ისე ვიქარი წითელი ხაზები, შესაბამისად ამ კონტექსტში არაფერი არ შეცვლილა და ვერც არაფერი ვერ შეიცვლებოდა. დანარჩენი ყველაფერი არჩევნების შემდგომ. უბრალოდ ხელი რახან არ მოაწერეთ ეს ამიტომ გაჩნდა კითხვა. სხვა მოცემულობა თუ არ იქნება, ლურჯი ხაზი ნიშნავს წითელ ხაზს. რა თქმა უნდა. კეთილი, მადლობა. მადლობა. ეს პირველი ინტერვიუ იყო, როგორც ახსენეთ, თქვენი ჩემთან. იქნებით ხომ კიდევ? რა თქმა უნდა, აუცილებლად. მადლობა. მადლობა გიორგი გახარიას, პარტია საქართველოსთვის ლიდერი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. მე თქვენ დაგემშვიდობებით.